ეს კორონა რა. ზიხარ სახლში და უფ. ვა, ზურა, როგორ ახარ ბიჭო? ბარა. რა ახალგაზრდა ხარ? შენ 21 წლის იქნები. ო, შენა? მე 67 წლის ვარ უკვე. გახსოვს, მსახიობობა რომ გინდოდა. კი. ხოდა გახდები მსახიობი. კინორეჟისორიც. ო. ე, მოიცა. ეს ვინ არის? ეგ ჩვენი ბიჭია. 20 წლისა მოგვიკლას. ეს ვინ არის? ეს ჩვენი გოგოა. ეხლა 27 წლისა. შენ ბევრი რამე არ იცი. 9 აპრილი, პუჩი, 2008 წლის ომი. ე, ჰაერია მონასტერი, სულ ომი, ომი და ომი. აღარ დაალაგდა მსოფლიო რა. ეს ვინ არის? ეს? ჩემი მესამე ცოლია. ჩემი? ხო, ჩვენი. ძალიან ბედნიერი იქნები. მოიცა, მოიცა, მოიცა. ეს ვინ ხარ? ბიჭო, ეს ჩვენი ბავშობა. ეს მის. და ფორმულირება ასეთია: ყვავილების ქვეყანა, ანუ სილამაზე ქართულად. სილამაზე ქართულად არის ფიზიკური სილამაზე მხოლოდ ერთგულება, მეგობრობა. ეს ხასიათისთვის ერთგულება შეხვის სილამაზე აუცილებელია, რომ სხვა შესასწაულის სივრცეში კარის სახელურად, შესასვლელი კარის სახელურად. Dört çizgi.